გამარჯობა, მე ვარ ფიფია, ბიოლოგი, აგრარული უნივერსიტეტის პროფესორი. დღევანდელი ჩვენი სალექციო თემა შეეხება ქართული ვაზის გენომს, მის როლს და მნიშვნელობას მსოფლიო ვაზის ისტორიაში, მსოფლიო მევენახეობის ისტორიაში. აგრარული უნივერსიტეტის მოლეკულური გენეტიკის ინსტიტუტის კვლევარები უკვე რამდენიმე წელია ვიკვლევთ ქართული ვაზის გენომს, მსოფლიო ვაზების და მათ შორის რასაკვირველია ქართული ვაზის გენეტიკურ მრავალფეროვნებას თანამედროვე დნმ-ტექნოლოგიების საშუალებით. სწორედ ამ კვლევებზე მინდა გესაუბროთ დღეს და იმ შედეგებზე, რომლებიც ამ კვლევების ფარგლებში მივიღეთ. რასაკვირველია, საყოველთაოდ არის ცნობილი, რომ საქართველოს მსოფლიო უწოდებს მეღვინეობის სამშობლოს, მევენახეობისა და მეღვინეობის აკვანს. ამას არაერთი წინაპირობა აქვს, რასაკვირველია, ეს არის დამსახურებული სახელი. წინაპირობებს შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა არქეოლოგიური, არქებოტანიკური მონაცემები, ისტორიული, სამეცნიერო, ლიტერატურული წყაროები, სხვადასხვა ლეგენდები. ცხადია, ყველას ჩამოთვლა ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ რამდენიმე მათგანი შეგვიძლია რომ გავიხსენოთ, აუცილებელიც არის. მაგალითად, არქეოლოგიური გათხრების შედეგად საქართველოს ტერიტორიაზე ნაპოვნი ნეოლითური ხანის ყურძნის წიპწები, რომლებიც სპეციალური გამოკვლევების შედეგად, ბოტანიკური და ამპელოგრაფიული დახასიათებების შედეგად მიჩნეულ იქნა, რომ არის კულტურული ვაზის წიპწა. ასევე ძალიან საინტერესო აღმოჩენა გაკეთდა ხრამის დიდ გორაზე, როდესაც აღმოჩენილი იქნა საღვინე ჭურჭელი, თიხის ჭურჭელი. აი ამ საღვინე ჭურჭლის ზედაპირზე ნანახი იქნა კულტურული ვაზის სათვის დამახასიათებელი და მისგან დაყენებული ღვინისათვის დამახასიათებელი სხვადასხვა ორგანული ნივთიერებები. ყველაფერი ეს, თუნდაც მაგალითად ვანის ცნობილი გათხრებით მიღებული ნაპოვნი, ცნობილი თამა და ბრინჯაოს განდაკება ფიგურა, ეს ყველაფერი რასაკვირველია პირდაპირ მიუნიშნებს და მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს აქ მცხოვრებ ხალხებს ჰქონდათ და აქვთ უწყვეტი ღვინის დაყენების კულტურა და 8000-წლოვანი ღვინის დაყენების კულტურა. რასაკვირველია, ბევრი მონაცემი არსებობს ამასთან დაკავშირებული, ასევე სამეცნიერო ლიტერატურული თვალსაზრისით. მაგალითად, პირველი, ვინც მახსენდება ამ მხრივ, უნიშნელოვანესი კვლევა ივანე ჯავახიშვილის საქართველოს ეკონომიური ისტორიის მეორე ტომში აღწერილი. იქ ივანე ჯავახიშვილი აღნიშნავს, რომ ქართული ენა მდიდარი არის იმ ტერმინებით, რომლებიც ასახავენ და უკავშირდებიან ვას, ღვინოს, ღვინის დაყენებას და ასევე იხსენებს დაბადებაში აღბეჭდილ ებრაულ გადმოცემას, რომლის მიხედვითაც მევენახეობის სამშობლოდ, სოფლის მეურნეობის ამ სფეროს სამშობლოდ მოიხსენება ამიერკავკასია. ცოტა უფრო გვიან პერიოდს თუ გავიხსენებთ, ძალიან საინტერესო მონაცემები არის, უბრალოდ ლიტერატურული წყარო ნაპოვნი, რომელიც თარიღდება 1365 წლით, ეს გახლავთ სპარსული წყარო, რომელშიც აღმოჩნდა მანამდე უცნობი ტექსტი ცნობილი ფილოსოფოსის, მათემატიკოსისა და პოეტის ომარ ხაიამის, რომელიც აღწერს ძალიან ძველ ლეგენდას. როგორც თავად ავტორი ამბობს, ეს ლეგენდა ეფუძნება რეალურ გადმოცემებს და რეალურ ამბებს, რა ინფორმაციას მოიცავს ლეგენდა. ლეგენდის და გადმოცემის თანახმად, მეფის ძე, უფლისწული, სიკვდილისაგან იხსნის ფასკუნს. ფასკუნს ყელზე ყავს შემოხვეული გველი, რომელიც მას აღრჩევს და ცხადია, მის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე. მეფის ძე მას იხსნის სიკვდილისგან, რისთვისაც მადლიერი ფასკუნჯი მეფეს საჩუქრად წვნად მიართმევს ყურძნის წიპწებს. მეფე მოიხიბლება ამ საჩუქრით, ბრძანებს წიპწების დათესვას, მოიყვანენ მოსავალს და ამ მოსავლისგან დააყენებენ სიტკბოების მომნიჭებელ წყაროს, სასმელს, ყველა კმაყოფილია. ეხლა ამ ლეგენდაში ჩვენთვის საინტერესო რა არის და მნიშვნელოვანი? ეს საინტერესო, ზოგადად ლეგენდა რასაკვირველია საინტერესოა, მაგრამ განსაკუთრებულად საინტერესო გახლავთ ის, რომ ფასკუნჯი, რომელსაც მეფესთან მოაქვს ეს წიპწები, მოფრინავს ჩრდილოეთის მხარიდან. რატომ არის საინტერესო ჩრდილოეთის მხარე? იმიტომ რომ ირანისთვის და ირანის სამხრეთით მდებარე ქვეყნებისთვის ჩრდილოეთის მხარე არის კავკასია.
ეს კიდევ ერთი მაგალითი. გარდა ამისა, როგორც ადრე მოგახსენეთ, ლიტერატურული ქართული ენა ინახავს ძალიან ბევრ ტერმინს, რომელიც დაკავშირებულია ღვინოსთან, ყურძენთან, მეღვინეობასთან. მეცნიერების ნაწილი მიიჩნევს მაგალითად, რომ ინდოევროპულ ენებში დამკვიდრებული ფუძე ვინ მომდინარეობს ქართული ფუძიდან ღვინო და ღვინ. რა ხდება პარალელურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, ბიოლოგიურ მეცნიერებაში და რის საშუალებას გვაძლევს ბიოლოგიური მეცნიერება ამჟამად? საქმე იმაში გახლავთ, რომ ბოლო 2-3 ათეული წლის განმავლობაში ბიოლოგიაში შემოვიდა არაერთი კვლევის მეთოდი, ტექნოლოგია, რომელიც მკვლევარს საშუალებას აძლევს, რომ წარმოშობის საკითხები, ორგანიზმთა გენეტიკური კავშირების საკითხები შეისწავლოს უშუალოდ სიცოცხლის მთავარი მოლეკულის, როგორც მას ეძახიან, უწოდებენ დნმ-ის საფუძველზე. ამგვარი ტექნოლოგიები ძალიან მაღალი ხარისხის სიზუსტით გამოირჩევიან და შესაბამისად მათი გამოყენებით მიღებული, ასე ვთქვათ, შედეგები ძალიან მაღალი სანდოობის ხარისხით ხასიათდებიან. აი, სწორედ დნმ-ის მოლეკულის წყობის, პროფესიონალურ ენაზე რომ ვთქვათ, დნმ სეკვენირების მეთოდს ვიყენებთ ჩვენ ამ კვლევებში, მთელი ამ წლების განმავლობაში. ალბათ კარგი იქნება იმისათვის, რომ უკეთ დავინახოთ მნიშვნელობა დნმ-ის გამოკვლევაზე დაფუძნებული სამეცნიერო კვლევისა, რატომ არის ეს ამდენად მნიშვნელოვანი და სარწმუნო, ალბათ კარგი იქნება, რომ გავიხსენოთ, რა არის დნმ. დნმ-ი, ეს არის წმინდა, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური ქიმიური განმარტებით, ეს არის ორმაგი სპირალი, ძალიან გრძელი პოლიმერული მოლეკულა, რომელსაც საკმაოდ ისეთი ნატიფი და დახვეწილი სტრუქტურა აქვს, მაგრამ უფრო სიმარტივისთვის შეიძლება ვთქვათ, რომ დნმ-ი, ეს არის გენეტიკური ინფორმაცია. ინფორმაცია რასაკვირველია, გასაგებია რა არის, როგორი შეიძლება იყოს, მაგრამ აქ ისმის ალბათ კითხვა: რას წარმოადგენს გენეტიკური ინფორმაცია და რა შეიძლება მოიაზრებოდეს ამ ტერმინში, გენეტიკურ ინფორმაციაში? აი, აქაც ცოტა უფრო მარტივად რომ გავიქოთ, მოვიყვან მეტაფორას. ხა, ჩვენ ქართველები საუბრობთ ქართულ ენაზე და გვაქვს უნიკალური დამწერლობა, ქართული ანბანი, რომელიც შედგება 33 ასოსგან. ჩვენ შეგვიძლია აი ამ 33 ასოსგან შევქმნათ, დავწეროთ სიტყვები, სიტყვათა ერთობლიობით შევქმნათ წინადადებები, წინადადებებით შევქმნათ ტექსტები. ბუნებრივია, ნებისმიერი ინფორმაციის მატარებელი ტექსტები და შემდგომ წავიკითხოთ, გავიაზროთ და მოვახდინოთ წაკითხული ინფორმაციის, ასე ვთქვათ, ინტერპრეტირება. ანუ გამოდის, რომ თუ მე შემიძლია ქართული ანბანის, ასე ვთქვათ, ანბანის სარგებლობა, თუ მე ვიცი გრამატიკული წესები, მე შემიძლია დავწერო ნებისმიერი შინაარსის მატარებელი წიგნი. მაგალითად იქნება ეს გენეტიკის ენციკლოპედიური ლექსიკონი, ვეფხისტყაოსანი, თუ ვთქვათ, ლიტერატურული რაიმე წიგნი, ნოველების კრებული მაგალითად, პირობითი სახელწოდებით გაგონილი, მოგონილი და ნანახი ნოველები. რა ხდება დნმ-შიც? დნმ-იც ანბანია, მაგრამ დნმ-ი, ეს არის ბუნების ანბანი, სიცოცხლის ანბანი, რომელიც ყველა სხვა ქართული და სხვა ენობრივი ანბანისაგან განსხვავებით შედგება მხოლოდ და მხოლოდ 4 ბრჭყალებში ასოსაგან. ეს ასოები კიდევ ერთხელ ბრჭყალებში, გახლავთ ნუკლეოტიდები: ადენინი, გუანინი, თიმინი და ციტოზინი. დნმ-ის ამ ასოთა ძალიან დიდი რაოდენობით, ასოთა მონაცვლეობით გენომებში, ორგანიზმებისთვის დამახასიათებელ გენომებში იქმნებიან ბრჭყალებში სიტყვები, ანუ გენები. გენთა ერთობლიობები ქმნიან ნიშანთვისებებს, ანუ შინაარს ორგანიზმისას და საბოლოო ჯამში, აი ესეთი მეტაფორა რომ გამოვიყენოთ, იქნება წიგნი, ან თუნდაც ბიბლიოთეკა, რომელიც წარმოდგენილი არის ბიოლოგიური ორგანიზმის სახით. ანუ გამოდის, რომ ორივე ანბანი ანბანია, ერთ შემთხვევაში ენობრივი ანბანი და მეორე შემთხვევაში ბუნების ანბანი დნმ-ის სახით. რამდენი შეიძლება, რა მასშტაბი შეიძლება იყოს ბიოლოგიური ანბანი? აი, საინტერესო მონაცემი არსებობს, კერძოდ, რომელიც ეხება ადამიანის გენომს. ყოველი ადამიანის გენომში მოქცეული არის 3 მილიარდი დნმ-ის ასო,
ჭალებში 100 რასაკვირველია. კოლოსალური ციფრია. ანუ ადამიანის გენომი შედგება 3 მილიარდი აი ამგვარი ნუკლეოტიდისაგან, რომელიც სპეციფიკური პრინციპით არის დალაგებული. თუ ჩვენ შეგვიძლია ქართული ანბანის გამოყენება, ქართული ანბანით დაწერილი, ან ნებისმიერი სხვა ანბანით, სხვა ენაზე დაწერილი ტექსტის წაკითხვა, მისი გააზრება, ზუსტად ასე შეგვიძლია დნმ-ში კოდირებული ინფორმაციის ამოკითხვა იმ შემთხვევაში, თუ ვიცით წესები, როგორ იკითხება დნმ-ი და რაც მთავარია, თუ გვაქვს მეთოდოლოგია, რომელიც წაიკითხავს ამ დნმ-ს. ამგვარი მეთოდოლოგია არსებობს ბიოლოგიაში, როგორც დასაწყისში მოგახსენეთ, ეს არის დნმ-ის მოლეკულების გაშიფრვა, პირველადი წყობის დადგენა, ეგრეთ წოდებული წაკითხვა, ანუ დნმ სეკვენირება. სწორედ ამ მეთოდს ვიყენებთ ჩვენს კვლევებში იმისათვის, რომ ვნახოთ რა გენეტიკური კავშირები არსებობს საქართველოში გავრცელებულ ქართულ ვაზის ჯიშებსა და მსოფლიო ვაზის ჯიშებს შორის და საბოლოო ჯამში შეგვექმნას წარმოდგენა იმაზეც, რა როლი ითამაშეს, რამდენად მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ქართულმა ვაზის გენომმა, მაგალითად ვაზის მოშინაურების პროცესში. საწყის ეტაპზე ჩვენი კვლევისათვის შეირჩა 100-ზე მეტი მსოფლიოს ვაზის კულტურული ჯიში. ამ მსოფლიო ვაზის ჯიშებში ცხადია იგულისხმებოდა ქართული ვაზის ჯიშებშიც და გადავწყვიტეთ, რომ მათი შესწავლა დაგვეწყო ქლოროპლასტული დნმ-ის სეკვენირების გზით. რა არის ქლოროპლასტული დნმ-ი? მოგახსენებთ, რომ ზოგადად დნმ-ი უჯრედში ფრაქციებად არის, შეიძლება ასე ითქვას, მოთავსებული, ნაწილი უმეტესი მოთავსებული არის ბირთვებში, სადაც ისინი უკავშირდებიან, ასე ვთქვათ, სპეციფიკურ ცილებს და ქმნიან სტრუქტურებს, ქრომოსომებს. ეს ქრომოსომები შემდგომ ყველა ცოცხალ ორგანიზმს აქვს თავისი სპეციფიკური რაოდენობის მისთვის დამახასიათებელი ქრომოსომათა რიცხვი, ქრომოსომები აკუმულირდებიან ბირთვში. მაგრამ ბირთვის გარდა უჯრედი შეიცავს ორ ორგანელას, ქლოროპლასტ და მიტოქონდრიას. მათ თავიანთი ფუნქციები აქვთ და სწორედ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პირველ ეტაპზე შეგვესწავლა ქლოროპლასტული გენომი, ანუ ის ფრაქცია, რომელსაც მოიცავს ქლოროპლასტი, როგორც ორგანელა უჯრედისა. რატომ? ამას ცხადია ასევე თავისი მიზეზი აქვს. საქმე იმაში გახლავთ, რომ ბირთული დნმ-ი დაწყვილების დროს მშობლებიდან შვილებს, ანუ წინაპრიდან შთამომავლობას გადაეცემა ორივე მშობლის ხაზით. აი ამ გადაცემის პროცესში მშობლების გენომები წყვილდებიან და განიცდიან გარკვეული სახის გენეტიკურ ცვლილებებს. რა ხდება ამ დროს პარალელურ რეჟიმში ქლოროპლასტულ დნმ-თან დაკავშირებით? ქლოროპლასტები მცენარეებისთვის დამახასიათებელი ორგანელები არიან და როგორც წესი ქლოროპლასტები მცენარეთა თაობებს გადაეცემიან მხოლოდ ერთი მშობლის ხაზით. ანუ ეს ერთი მშობელი გახლავთ დედა. შესაბამისად, აი ამ სპეციფიკური მემკვიდრეობის პრინციპის გამო ძალიან ხშირად ქლოროპლასტულ დნმ-ს უწოდებენ დედის ხაზს. მაშასადამე, ჩვენ თუ გვინდა შევისწავლოთ ევოლუციური კავშირები, ფილოგენეტიკა ამა თუ იმ ორგანიზმის ამ შემთხვევაში მცენარეების, აუცილებელი არის შევისწავლოთ დედის ხაზის, ასე ვთქვათ, გენომი წავიკითხოთ, რომელიც იმის გამო, რომ არ უწყვილდება მეორე მშობელს, პრაქტიკულად ორგანიზმის ცვლილებას და ეს ნიშნავს იმას, რომ თაობების განმავლობაში ის გადადის უცვლელი სახით თაობიდან თაობაში. ეს რას ნიშნავს თავისუფლი? ეს თავისუფლი ნიშნავს იმას, რომ ის არის მატარებელი ინფორმაციის ძალიან ბევრი თაობის განმავლობაში. თუ ჩვენ შეგვწევს უნარი, რომ შევისწავლოთ დედისეული წინაპრის ქლოროპლასტული დნმ-ი, ეს ნიშნავს იმას, რომ საშუალება გვეძლევა შევისწავლოთ დედის და დედისგან მომავალი ყველა თაობის ქლოროპლასტული გენომი, რომელშიც იქნება კოდირებული მთელი ეს ევოლუციურ გენეტიკური ინფორმაცია ამ ორგანიზმის შესახებ. დავუბრუნდეთ ჩვენს კვლევას. როგორც მოგახსენეთ, 113 ჯიში იქნა შესწავლილი თავიდან მსოფლიო ვაზის ჯიშების ამ მიდგომით ქლოროპლასტული გენომის, ანუ დედის ხაზის სეკვენირების გზით. აღმოჩნდა, რომ ეს ჯიშები იყოფიან, ნაწილდებიან უფრო სწორად 4 ძირითად ჰაპლოტიპად. რას წარმოადგენს ჰაპლოტიპი? კიდევ ერთი ახალი ტერმინი. ჰაპლოტიპი ეს არის დნმ-ის ოჯახი.
და თავის თავში მოიცავს შემდეგ პრინციპს ორგანიზმების განაწილების. ჰაპლოტიპში შემავალი, ანუ ერთ დნმ-ის ოჯახში შემავალი ორგანიზმების ერთობლიობა იზიარებს ერთმანეთთან, ახასიათდება იდენტური გენომით და შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი გენეტიკურად ახლო მდგომ მჭიდრო მონათესავე კავშირის მქონე ორგანიზმები არიან. თითოეული ეს ჰაპლოტიპი, რომელიც ჩვენს შემთხვევაში გამოვლინდა, ასევე დნმ-ის ოჯახს წარმოადგენს და მათ ჩვენ სპეციფიკური სახელები მივეცით ცხადია. ეს არის ძალიან ცნობილი უკვე ამჟამად რქაწითელის ჰაპლოტიპი, ჩხავერი პინონუარის ჰაპლოტიპი, საფერავი კაბერნე სოვინიონის ჰაპლოტიპი და მესხური მწვანე შარდონეს ჰაპლოტიპი. რა აზრის მატარებელი არის ეს საინტერესოა ცხადია ჰაპლოტიპებად განაწილება აი ამ კულტურული ვაზის ჯიშების. ეს ნიშნავს შემდეგს. პირველი ის, რომ თითოეული ჰაპლოტიპი აერთიანებს არაერთ ჯიშს და მასში შემავალი ერთ ჰაპლოტიპში შემავალი ჯიშები არიან მჭიდრო გენეტიკურ კავშირში ერთმანეთთან. თუ დავაკვირდებით ჰაპლოტიპურ განაწილებას სახელწოდების თვალსაზრისით მხოლოდ, ხომ? აი ესე ზეთხედავთ სახელწოდებას დავხედავთ, ნახავთ რომ 3-დან 3 ჰაპლოტიპი 4-დან უფრო სწორად სახელწოდებაში მოიცავს როგორც ქართულ, ასევე არაქართულ მსოფლიოს თვის დამახასიათებელი ვაზის ჯის. რატომ? იმიტომ რომ ეს არის მიმანიშნებელი იმისა, რომ ეს ჰაპლოტიპი მოიცავს როგორც ქართულ, ასევე არაქართულ ვაზის ჯიშებს და შესაბამისად ეს ჯიშები არიან მჭიდრო გენეტიკურ კავშირში ერთმანეთთან. ერთმანეთის ნათესავები არიან, მოდით ასე ვთქვათ უფრო მარტივად. მეოთხე ჰაპლოტიპი თავისი მნიშვნელობით ალბათ პირველი წარმოდგენილი არის სახელწოდებაში მხოლოდ რქაწითელის სახელით. რატომ? იმიტომ რომ ეს ჰაპლოტიპი აერთიანებს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ვაზის ჯიშებს, რაც ნიშნავს იმას, რომ მათი მსგავსი გენომი ქლოროპლასტული დნმ-ის თვალსაზრისით, ანუ დედის ხაზის თვალსაზრისით, მსოფლიოში არ ახასიათებს არც ერთ კულტურული ვაზის ჯიშს. ანუ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რქაწითელის ჰაპლოტიპი ეს არის მსოფლიოში უნიკალური ჰაპლოტიპი, რომელსაც ანალოგი არ მოეპოვება. რასაკვირველია, ეს იყო ძალიან საინტერესო შედეგები. ასევე უფრო მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, ეს ნიშნავს, აი ეს მთელი სამეცნიერო განმარტება ჰაპლოტიპების არსებობისა ნიშნავს შემდეგს, რომ მსოფლიო კულტურულ ვაზს ყავდა 4 დედისეული წინამორბედი. დედისეული იმიტომ რომ ქლოროპლასტულ დნმ-ს ეყრდნობა ეს მონაცემები. 4 დედისეული წინაპარი, წინამორბედი, რომელთაგან მხოლოდ 3 არის დამახასიათებელი და ჩვეული მსოფლიოს ვაზის ჯიშებისთვის და 4-ვეა დამახასიათებელი ქართული ვაზის ჯიშებისათვის. ვინაიდან აქ გამოჩნდა ძალიან საინტერესო ესეთი ჰაპლოტიპური განაწილება, კვლევის შემდგომ ეტაპზე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არ შემოვფარგლულიყავით მხოლოდ კულტურული ვაზის ჯიშებით და იგივე მიდგომებით დედის ხაზის კვლევით, ასე ვთქვათ, დნმ-ის წაკითხვით, დნმ სეკვენირებით შეგვესწავლა სამხრეთ კავკასიის ველური ვაზის ნიმუშები. რატომ სამხრეთ კავკასია, ან რატომ მაგალითად ველური ვაზი? შესაძლებელია ესეთი კითხვა გაჩნდეს. ველური ვაზი არ წარმოადგენს რაიმე ორგანოლეპტიკური ღირებულების მქონე მცენარეს. მას ჩვენ არ ვიყენებთ საკვებად და მისგან არ ყენდება ღვინო, არ კეთდება ღვინო. მაშინ რატომ ველური ვაზი? რისთვის გვჭირდება? საქმე იმაში გახლავთ, რომ ველური ვაზი არის ოაზისი, შეიძლება ასე ითქვას, გენომური თვალსაზრისით. ის არის წინაპარი ფორმა კულტურული ვაზისა და ინახავს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას გაკულტურების შესახებ ვაზის კულტურის, ანუ მოშინაურების. კულტურული ვაზი მოშინაურდა, მისი ფორმირება მოხდა ველური ფორმების, ვაზის ველური ფორმების ცხადია გაკულტურების მათი მორფოლოგიური თუ გენეტიკური ცვლილებების ხარჯზე. ანუ რა გვაქვს მოცემულობა, რომ კულტურული ვაზის წინაპარი არის ველური ვაზი, ამიტომ
ჩვენ თუ გვაინტერესებს საკითხი, ვთქვათ, სად მოხდა დომესტიკაცია და რამდენად ამ დომესტიკაციის მოშინაურების პროცესში მონაწილეობა მიიღო ქართულმა ვაზმა, რასაკვირველია, აუცილებელი არის შესწავლილ იქნეს კულტურულ ფორმებთან ერთად ველური ფორმებიც, რომ შემდგომ მოხდეს მათი გენომების შედარება და ამოკითხვა გენომში კოდირებული ინფორმაციისა. აი ამ მიდგომებით შესწავლილ იქნა რამდენიმე ათეული ველური ნიმუში ვაზისა, რომლებიც ჩვენ მოიპოვეთ ექსპედიციების საშუალებით სამხრეთ კავკასიის ტერიტორიაზე. ეს გახლდათ საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთისა და თურქეთის ისტორიული საქართველოს ნაწილის ტაო-კლარჯეთის ველური ვაზი. კვლევის იგივე მიდგომები გამოვიყენეთ და ნახეთ, რომ ველური ვაზის ნიმუშებიც ჰაპლოტიპური განაწილებით აბსოლუტურად იმეორებენ იმ განაწილებას, რაც ნანახი იქნა კულტურული ვაზის ჯიშების ჰაპლოტიპური განაწილების შემთხვევაში. რატომ არის მნიშვნელოვანია ეს დამთხევა ჰაპლოტიპების? ევოლუციურ გენეტიკაში მიიჩნევა, რომ ის გეოგრაფიული წერტილი, სადაც ჩვენ გვაქვს იდენტური გენომები ველურ და კულტურულ ფორმებში, ითვლება დომესტიკაციის, ანუ მოშინაურების ცენტრად. შესაძლებელი არის, რომ გეოგრაფიულ წერტილში არსებობდეს ველური ფორმაც, რომელიმე მცენარეული კულტურის და კულტურულიც, მაგრამ მათი გენომები არ იყვნენ, ასე ვთქვათ, მსგავსი, არ იმეორებდნენ ერთმანეთს. ეს იქნება იმის ნიშანი, რომ ეს კულტურული ამ კონკრეტულ გეოგრაფიულ წერტილში არის, ასე ვთქვათ, შემოტანილი. შესაბამისად, აი ეს აღმოჩენა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ სამხრეთ კავკასიაში დავაფიქსირეთ სწორედ აი ეს კულტურული და ველური ფორმების გენომური იდენტურობა, კიდევ ერთხელ გავმეორდები დედის ხაზის, ანუ ქლოროპლასტული დნმ-ის შესაბამისად. რასაკვირველია, ადამიანმა მოიშინაურა, ასე ვთქვათ, ვაზი, მიხვდა, რომ ეს არის კულტურა, რომლის გამოყენებაც მას შეუძლია, ვთქვათ, საკვებად ან სასმელის დასაყენებლად. ამის შემდგომ უკვე რა ხდება? ამის შემდგომ უკვე კულტურული ვაზის გავრცელება ხდება მოშინაურების ცენტრიდან სხვადასხვა ტერიტორიებზე, იქ სადაც მიდის ადამიანი. ზოგადად მოშინაურება უკავშირდება და მოშინაურების შემდგომ უბრალოდ კულტურული ვაზის გავრცელების პროცესები უკავშირდება სოფლის მეურნეობის განვითარებას, მიგრაციებს, ადამიანების სავაჭრო გზების განვითარებას და ასე შემდეგ. არსებობს რუკა, რომელიც შეიქმნა გასული საუკუნის 80-იან წლებში. ეს რუკა ხსნის კულტურული ვაზის წარმოშობის კერიდან გავრცელების, ასე ვთქვათ, პრინციპებს. ცნობილი მეცნიერის დებლიჯის რუკა გახლავთ. ამ რუკის თანახმად, კულტურული ვაზის ფორმების გავრცელება სამხრეთ კავკასიიდან, მოდით ასე ვთქვათ, დანარჩენ მსოფლიოში, განხორციელდა ხმელეთის საშუალებით. ჩვენს მონაცემებზე დავყრდნობით, ჩვენ ცოტათი შევცვალეთ ეს რუკა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჰაპლოტიპების გავრცელება, კულტურული ვაზის ჯიშებისათვის დამახასიათებელი ჰაპლოტიპების გავრცელება განხორციელდა ზღვით. რატომ? მიზეზი გახლავთ შემდეგი. რქაწითელის ჰაპლოტიპი, რომელიც სავარაუდოდ გაჩნდა, ფორმირდა ალაზნის კერაში კულტურული ვაზის ფორმირების, არსად სხვაგან მსოფლიოს ვაზის ჯიშებში არ ვლინდება. არსად. და ის ვლინდება მხოლოდ, მისი არსებობა ვლინდება მხოლოდ სამხრეთ კავკასიაში. ის არ მეორდება არსად სხვაგან მსოფლიოში. თუ მაგალითად ამ ჰაპლოტიპების გენეტიკური ჯგუფების გატანა მოხდა ხმელეთით, მაშინ რა იქნებოდა იმის წინაღობა და ხელისშემშლელი, რომ გატანილიყო, ვთქვათ, რქაწითელის გენეტიკური ხაზიც? და თუ იქნებოდა გატანილი ეს გენეტიკური ხაზი, მაშინ მისი არსებობა დადასტურდებოდა და ვიპოვიდით აი ამ გენეტიკურ ხაზს სამხრეთ კავკასიის ტერიტორიების მიღმა. ასე არ არის. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სავარაუდოდ მოხდა გატანა ზღვით და შესაძლებელი არის ეს უკავშირდებოდეს მაგალითად ბერძენ კოლონისტებს, რომლებიც იყვნენ საკმაოდ მრავლად კოლხეთის სანაპიროზე. ამის ასახვა არგონავტების მითშიც არის მოგეხსენებად.
შეიძლება თავისუფლად რომ ნამდვილად ასეთი გზით განხორციელდა ვთქვათ ჰაპლოტიპების გატანა, საიდანაც ისინი ჯერ მოხვდნენ საბერძნეთში და შემდგომ უკვე ევროპასა და ხმელთაშუა ზღვისპირეთში. სამხრეთ კავკასიაში ჩვენ გვაქვს ჰაპლოტიპების მრავალფეროვნება. ანუ მრავალფეროვნებაში იგულისხმება ამ 4 ჰაპლოტიპის არსებობა, როგორც ველურ ფორმებში, ასევე კულტურულ ჯიშებში. ევროპასა და ხმელთაშუა ზღვისპირეთში ფიქსირდება დომინანტურად ჩხავერი პინანუარის ჰაპლოტიპის არსებობა და საბერძნეთში მივაგენით, ასე ვთქვათ, მესხური მწვანეს ჰაპლოტიპს. ეს რას ნიშნავს გლობალურ მასშტაბში რომ შევხედოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ სამხრეთ კავკასიაში გვაქვს მრავალფეროვნება. მრავალფეროვნება ბიოლოგიური თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენი, ვინაიდან მრავალფეროვნება ქმნის კიდევ უფრო მეტ მრავალფეროვნებას და ახალი ჯიშების ფორმირების საშუალებას. საინტერესოა, რასაკვირველია, საკითხი იმის შესახებ, რამდენად არის შესაძლებელი, მაგალითად, აი ამ ჰაპლოტიპების გენეტიკური ხაზების წარმოშობის დათარიღება. რახნოვანების არიან ეს ჰაპლოტიპები, ამგვარი დათარიღების საშუალებას თანამედროვე ბიოინფორმატიკული საშუალებები ბიოლოგიური ინფორმაციაზე დაყრდნობით, გარკვეული მუტაციების და გენომური ცვლილებების გამოთვლის აღრიცხვის საშუალებით იძლევიან ამის საშუალებას. არსებობს სპეციფიკური პროგრამები, როგორც გითხარით, და ჩვენ ამ პროგრამებს მივმართეთ. ერთ-ერთი გახდათ ეგრეთ წოდებული მოლეკულური საათი, რამაც საშუალება მოგცა დაგვეთარი ღებინა ამ ჰაპლოტიპების უძველესი წინაპრების თარიღი, მათი ასაკი და შედეგები შემდეგნაირი გახლავთ. როგორც ჩანს, ჩხავერი პინონუარის ჰაპლოტიპი წარმოიშვა 5-დან 4 მილიონი წლის შუალედში, ხოლო დანარჩენი ჰაპლოტიპები ცოტა უფრო გვიან, საფერავის, მესხური მწვანესა და რქაწითელის, დაახლოებით 3-დან 1 მილიონამდე წლის ფარგლებში. აი ამის შემდგომ, მას შემდგომ, რაც პრინციპში ჩვენ შევისწავლეთ მთელი ძალიან ბევრი რაოდენობის, ასე ვთქვა, მთელი სპექტრი ჯიშებისა, როგორც კულტურული და ველური ფორმების ავაზისა, რასაკვირველია, ამ კვლევებზე დაფუძნებით გამოვიტანეთ შესაბამისი დასკვნები. შედეგები გვაჩვენებს ჩვენ, რომ მსოფლიოს კულტურული ვაზის ჯიშებში გამოირჩევა და არსებობს უნიკალური ჰაპლოტიპი, რქაწითელის ჰაპლოტიპი, რომელსაც არ ყავს მსოფლიოში ანალოგი. ასევე ნანახი იქნა, რომ ქართული და მსოფლიოს ვაზის ჯიშები მჭიდრო გენეტიკურ კავშირებში იმყოფებიან ერთმანეთთან. ეს არის ის ჯიშები, რომლებიც გაერთიანებულები არიან სათითაოდ თითოეულ ჰაპლოტიპში, იმ 3 დანარჩენ ჰაპლოტიპში, რქაწითელის გარდა რა ჰაპლოტიპებიც არის. და ასევე კიდევ ერთი საინტერესო რამ, რაც ცალსახად გამოჩნდა, ეს გახლავთ ის, რომ სამხრეთ კავკასიის ტერიტორიაზე დაფიქსირდა ველური ვაზისა და კულტურული ვაზის ფორმების გენომური მსგავსება დედის ხაზის თვალსაზრისით. რასაკვირველია, ამის შემდეგ ჩვენს კვლევა არ შეგვიწყვეტია და საბედნიეროდ მოგვეცა საშუალება, რომ განგვეხორციელებინა, თამამად შეიძლება ითქვას, სრულიად უნიკალური პროექტი, თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების მხარდაჭერით, პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა უბრალოდ ქართული ვაზის 4 ჯიშის სრული გენომის სეკვენირებას. ლექციის დასაწყისში მე მოგახსენეთ, რომ გენომი, დნმ-ის ფრაქციები უჯრედში გადანაწილებული არის ბირთვში, მიტოქონდრიაში და ქრომოსომაში. სრულ გენომში იგულისხმება, რომ წაკითხული არის როგორც ბირთვული დნმ-ის თანმიმდევრობა, ისე მიტოქონდრიული დნმ-ის, ისე ქლოროპლასტული დნმ-ის თანმიმდევრობები. ბირთვული გენომი მოიცავს გენების აბსოლუტურ უმრავლესობას და არის ძალიან საინტერესო იმდენად, რამდენადაც ბირთვული გენომით არის დეტერმინირებული და განსაზღვრული ორგანიზმის მთელი რიგი მახასიათებლები, ანუ ეგრეთ წოდებული ნიშანთვისებები. ქლოროპლასტული დნმ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ევოლუციური გენეტიკური თვალსაზრისით, ვინაიდან, როგორც ადრე მოგახსენეთ დასაწყისში, ის გამრავლების პროცესში არ განიცდის
ფართომასშტაბიან ცვლილებებს, ასე ვთქვათ, და ინახავს ინფორმაციას დედისეული წინამორბედისა და მისგან მომდინარე ყველა წინაპრის შესახებ. ქართული ვაზის ჯიშების სრული გენომის სეკვენირების პროექტის ფარგლებში ჩვენ დავასეკვენირეთ 4 ჯიშის სრული გენომი, ანუ ბირთვული, ქრომოსომული და მიტოქონდრიული. ეს 4 ჯიში გახლავთ რქაწითელი, ჩხავერი, საფერავი და მესხური მწვანე. ანუ ჩვენს მიერ აღმოჩენილი, ასე ვთქვათ, და ნაპოვნი ჰაპლოტიპებიდან ძირითადი ჯიშები. პროექტის ფარგლებში, ასე ციფრებში რო გადავიყვანოთ, რა რაოდენობის გენეტიკური ინფორმაცია არის წაკითხული? ანუ რა მასშტაბის დნმ-ის მოლეკულების თანმიმდევრობები არის გაშიფრული? ეს გახლავთ თითოეული ჯიშისთვის 19 ქრომოსომა, ჯამში ქრომოსომა, ბირთვული ქრომოსომა 9-ია, 19 ქრომოსომა ჯამში, ეს არის 9 მილიარდი ნუკლეოტიდი, ანუ დნმ-ის ასო. ამ 19 ქრომოსომაში იდენტიფიცირებული არის დაახლოებით 20,000 ჯიში, გენი უფრო სწორად ბოდიში, 4-ვე ჯიში. ასევე წაკითხულია და გაშიფრულია 4-ვე ჯიშის ქლოროპლასტული დნმ და 4-ვე ჯიშის მიტოქონდრიული დნმ. ეს პროექტი თავისი უნიკალურობით გამოირჩევა არამხოლოდ იმიტომ, რომ მაგალითად მოიცავს ქართული ვაზის სრული გენომის წაკითხვის პროცესებს, ხომ? არამედ იმითაც, რომ როდესაც ჩვენ ამ სამუშაოების შესრულება დავიწყეთ, იმ დროისათვის სრულად წაკითხული გახლდათ მხოლოდ ერთი ფრანგული ძალიან ცნობილი ჯიშის, პინო ნუარის სრული გენომი. და შემდგომ უკვე მსოფლიო მეცნიერებას, ასე ვთქვათ, საშუალება მიეცა, ენახა და ამოეკითხა აი ეს ქართული ვაზის ჯიშები. თითეული ჯიშებისთვის უფრო კონკრეტულად რო ვნახოთ რა გაკეთდა, თითეული ჯიშის ცალკეული ქრომოსომისთვის დადგინდა ქრომოსომული სიგრძეები, გარდა ამისა დადგენილი იქნა გენების რიცხვი, გენების ლოკალიზაციის წერტილები, წაკითხულ იქნა გენების, ასე ვთქვათ, შინაარსი, მოდით ასე ვთქვათ, გარდა ამისა დეტექტირებული იქნა მუტაციური წერტილების რაოდენობა და ტიპი და ასევე ანოტირებული იქნა გენების ორი ჯგუფი. ეს არის ეგრეთ წოდებული ტერპენ სინთაზები და სტილბენ სინთაზები. მარტივი და გასაგები ერით რომ გითხრათ, ეს გახლავთ ისეთი გენები, რომლებიც განაპირობებენ მაგალითად არომატებს ან ვაზის ჯიშებისათვის დამახასიათებელ ანტიოქსიდანტურ აქტივობებს. გარდა ამისა, რასაკვირველია, სიახლეც იყო იმ გაგებით, რომ აღმოჩნდა, რომ პინო ნუართან შედარებით ქართული ვაზის ჯიშებისთვის დამახასიათებელი არის რამდენიმე ახალი გენის არსებობა. აქ მნიშვნელოვანია ტერპენ სინთაზის და სტილბენ სინთაზის გენებს გულისხმობ ცხადია. აქ მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ვინაიდან აი ამ მასშტაბის არის დნმ-ის მოლეკულა, ცხადია ამათ წაკითხვას ადამიანი მარტივად ვერ შეძლებს და ვერც დაწერას. ეს არ იწერება ფურცელზე და ქაღალდით და კალმის საშუალებით ამის გაკეთება არ შეიძლება. სეკვენირებაში ტარდება სპეციალური ხელსაწყოთი სეკვენატორით, რომელიც გაძლევს ამ ინფორმაციას. ეს ინფორმაციები კი შემდგომ მუშავდება სხვადასხვა ბიოინფორმატიკული პროგრამებით. სწორედ ბიოინფორმატიკული პროგრამების საშუალებით მოვახდინეთ ჩვენ ამ გენომების წაკითხვა და მათში გარკვეული, ასე ვთქვათ, თანმიმდევრობების იდენტიფიცირება. გენომები რქაწითელის, ჩხავერის, საფერავისა და მესხური მწვანის ჩატვირთული არის საერთაშორისო მონაცემთა ბაზებში. ეს გახლავთ დნმ-ის მონაცემთა ბაზა, რომელთანაც ცდომა აქვს მსოფლიოს ნებისმიერ მეცნიერთა, შესაბამისად საჭიროების შემთხვევაში მათ შეუძლიათ ნახონ, ასე ვთქვათ, ჩვენი ქართული ვაზის ჯიშების გენომი. წმინდა ვიზუალიზაციის თვალსაზრისით, რომ მარტივი აღსაქმელი ყოფილიყო ადამიანისთვის, რომელიც არ არის მეცნიერების ამ დარგის წარმომადგენელი, არ იცნობს ამ ტიპის კვლევებში გამოყენებულ მეთოდოლოგიებს, გასაგები რამდენად მასშტაბურია ეს ინფორმაცია, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვიზუალიზაციისთვის დაგვებეჭდა რომელიმე ერთი ქრომოსომა. ანუ
რომელიმე ერთი ქრომოსომის დნმ თანმიმდევრობა ტექსტის სახით და ამისთვის შევარჩიეთ რქა წითელის პირველი ქრომოსომა, გამოვეცით წიგნად, აქ მიდევს მე ეს წიგნი, ეს გახლავთ რქა წითელის პირველი ქრომოსომის დნმ თანმიმდევრობა, წიგნი, რომელშიც სხვა არაფერი წერია, თუ არა დნმ-ის მოლეკულების ნუკლეოტიდები. რქა წითელის პირველი ქრომოსომა სიგრძის თვალსაზრისით არის ძალიან მასშტაბური, თქვენ ხედავთ რომ აქ წერია რომ ის შეიცავს 23 მილიონზე მეტ ნუკლეოტიდს. მთელი აი ეს ქელტანიანი წიგნი არის მხოლოდ და მხოლოდ აი ეს პირველი ქრომოსომა. პირველ ქრომოსომაში ჩვენს მიერ გამოვლენილი არის დაახლოებით 900-მდე გენი, უფრო კონკრეტულად 876 გენი, ეს გენები გადანაწილებული არიან აი ამ თანმიმდევრობაში. ალბათ აი ესეთი ვიზუალური თვალსაზრისით საინტერესო არის შედარდეს, თქვათ, ქრომოსომული დნმ-ისა და ქლოროპლასტული ან მიტოქონდრიული დნმ-ის ზომები. ეს თუ არის ქრომოსომული დნმ-ი, პირველი ქრომოსომა რქა წითელის, აი ეს პატარა წიგნი, რომელიც ამ დიდ წიგნთან შედარებით ბროშურათაც შეიძლება ჩავთვალოთ, გახლავთ რქა წითელის ქლოროპლასტული დნმ-ი 160928 ნუკლეოტიდით ასოთი და მიტოქონდრია ჩხავერისა, რომელიც გახლავთ 773 ათასზე ცოტათი მეტი ნუკლეოტიდური წყვილი. რა მნიშვნელობის არის გენომის წაკითხვა ზოგადად? რატომ ვაკეთებთ ჩვენ ამას? იმიტომ რომ გენომის ამოკითხვით ჩვენ შეგვიძლია უამრავი საინტერესო რამ გავიგოთ ორგანიზმის შესახებ. პირველ ყოვლისა გავიგოთ ის თუ მოდით ასე ვთქვათ მარტივად პოპულარულად, რატომ არის ის ისეთი როგორიც არის და რატომ არ არის სხვანაირი. ანუ როგორი გენები აქვს მას, რა რისკენ არის მიდრეკილი, ხომ? და რაც ყველაზე მთავარი არის, როგორი არის მისი გენეტიკური კავშირები, რა ევოლუციურ წრილში შეიძლება მათი განხილვა. შესაბამისად, გენომის კითხვა, ეს არის ინფორმაციის ამოკითხვა, იმ ინფორმაციის, რომელიც პრაქტიკულად ყველაფერს, თითქმის ყველაფერს გვეუბნება ორგანიზმის შესახებ. არა აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა იმას, რა ტიპის ორგანიზმზეა საუბარი. ერთი პოპულარული მაგალითი, აი მაგალითად ჩვენ ვიცით რომ ქართული ღვინოები განსაკუთრებული არომატით ხასიათდებიან, სხვადასხვა ჯიშებისგან დაყენებული, მაგალითად ვიცით ასევე ის რომ საფერავს აქვს მთელი ეს თაიგული არომატებისა, როგორც ყურძენს, როგორც სპეციალურმა გამოკვლევებმა აჩვენა, ისე ღვინოს. წმინდა სპეციალისტის ასე ვთქვათ თვალსაზრისით, თქვენ რომ იკითხოთ, ვთქვათ, რა ნივთიერებებს შეიცავს საფერავი ისეც, რომელიც განაპირობებს მასში არომატების განვითარებას, არსებობს ცხრილები, სადაც და ფორმულები, საკმაოდ რთული სანახავად ფორმულები, რომლებიც გვეუბნებიან, რომ მაგალითად საფერავში არის ეს ნივთიერება, ეს ნივთიერება, ეს ნივთიერება და სპეციალისტმა იცის, რომ ეს ნივთიერება რაღაცა კონკრეტულ არომატს განაპირობებს, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანისთვის ეს ნივთიერებები ითარგმნება გარკვეულ არომატებად, მაგალითად ვარდის არომატად, მაგალითად ცვრიანი ბალახის არომატად, მაგალითად ხილის არომატად და ასე შემდეგ. ანუ ნახეთ რა გამოდის, გენი იწვევს რაღაც გარკვეულ ნიშანთვისებას, გენი აკოდირებს ნიშანთვისებას და ეს ნიშანთვისება რეალიზდება რაღაც ისეთად, რომელიც არის ხელშესახები და რომლის შეგრძნებაც ჩვენ შეგვიძლია. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი გენომის სეკვენირების პროექტები, რომ როგორც გითხარით, გენომების წაკითხვით, აი ამ კოდირებული ინფორმაციის ამოკითხვით, ჩვენ შეგვიძლია გავარკვეთ ძალიან ბევრ საკითხში. ამ შემთხვევაში ქართული ვაზის ჯიშების რქა წითელის ჩხავერის საფერავისა და მესხური მწვანის გენომის სეკვენირების პროექტი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვნახოთ რა წერია ქართული ვაზის გენომში და ნახოთ რა მოლეკულური საფუძვლები განაპირობებენ ქართული ვაზის გამორჩეულობას და უნიკალურობას მსოფლიოს ვაზის ჯიშებს შორის. მადლობა, მოგახსენებთ ყურადღებისათვის.